ბევრ ოჯახში ინახება მამა პაპისეული იარაღი და ეს ოჯახის განძად და რელიკვიად ითვლება. Კულტურა, რომელიც ჩამოყალიბდა ადგილობრივ საზოგადოებაში, მე გულისხმობ და არ არის საუბარი ერთი და ორი ფრინველის დახოცვაზე, მიმდინარეობს აი მასიურად იხოცება. Მაგრამ არა, როგორც მოგვიანებით გაირკვა, ამას აკეთებენ, იმიტომ რომ ასეთნაირად ერთობიან. Შევძელით იმ პერიოდში შეგვემცირებინა ბრაკონიერული ღონისძიებები დაახლოებით 80%-ით. Კონსერვაციაც კოცონს გავს რაღაცით. Თუ გინდა რომ დიდხანს ენთოს და გაგაცფოს, შიგადაშიგ შეშა უნდა დაამატო.